საგარეჯოს რაიონის 7 სოფელი საძოვრების გარეშე დარჩა. გლეხები აცხადებენ, რომ ეკონომიკის სამინისტრომ თვენახევრის წინ 5000 ჰექტარი მიწა ირანული წარმოშობის ბრიტანეთის მოქალაქეს მიჰყიდა. საძოვრებისა და სახნავ-სათესი მიწების გარდა გაყიდულ ტერიტორიაში მოხდა ადგილობრივების სალოცავი. აზერბაიჯანელებს ათეულები წლების წინ აშენებულ მეჩეთში შესვლის უფლებას არ აძლევენ. საგარეჯოს რაიონის ეს აზერბაიჯანული სოფლები სულ რამდენიმე კილომეტრით არის დაშორებული დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსიდან. ხრილი უკვე სამითვია ლამბავოს, თულარის, დუზაგრამას, იორმუღალოს, ყანდაურას, გიორგიწმინდას და შიბლიანის მკვიდრებს მიანიშნებს, რომ მისიქით კერძო საკუთრება. ალიხანუ ფახრადინი ერთ-ერთია იმ ფერმერებს შორის, რომლებიც სახელმწიფოს მიერ 5000 ჰექტრის გაყიდვის შემდეგ ფარას არა კახეთის, არამედ ჯავახეთის საძოვრებზე უშვებენ. პრეზიდენტის ადმინისტრაციასა და ეკონომიკის სამინისტროში გაგზავნილ არც ერთ წერილზე პასუხი ამ დრომდე არ მიუღია. მას ადუნდა შაინახოთ ერთ ხარ საქმე ქათემეს ბოდში ზაღლების არის ადუნდა შამინახ ეხლა ქალაქი სავით ეხლა ქალაქი ხალხინ ვაგე სადარგრანისა მიწების გასხვისება ადგილობრივებისათვის განხილვის თავარი თემა უკმაყოფილების მიზეზი ისიც არის რომ გაყიდულ მიწაზე მეჩეთიც მოხვდა პატარა სალოცავი გვაქვს იქა და იმ სალოცავში არ უშვებს რომ იქ დავლოცოთ ან რაღაცა Родинделия да икнебе 300 ძელის არ ვიცი. За 5 миллионов они продали ниши. Луту Юрмунгалос 35000 მოსახლე ასე იაფიღირს. მხოლოდ 5 მილიონი ვღირვართ. ჩვენი მოთხოვნები წმინდა სოციალურია. და ირანი არის აზერბაიჯანთან ტრულად გაწყობილი ქვეყანა და არის ამერიკასთან ტრულად გაწყობილი ქვეყანა. დიდი პოლიტიკური რაღაცა აქვს ამას ჩადებული. სუდი რაღაცა ეფექტია. იქიდანაც აზერბაიჯანის ხელს გაბრაზდა და მესაზღვრეები ამოწია გარეჯის მონასტერში. ჩვენ გვინდა რომ ეს მიწები თქვენ დაგიბრუნდეთ და გარეჯის მონასტერში ქართველებმა აიარონ ჩვეულებრივად როგორ დაგიონ და ლოცულობდნენ. გაზეთ რეზონანსის ინფორმაციით ეკონომიკის სამინისტრომ საბარგულები 5 მილიონ ლარად დიდი ბრიტანეთის მოქალაქე ტაიებ რაშიდ მანეშის მიყიდა. არაერთი მცდელობის მიუხედავად ინვესტორის ადგილობრივ წარმომადგენლებთან დაკავშირება შეუძლებელი აღმოჩნდა. ტერიტორიის დასაცავად გამოყოფილი პატრულის რეაქცია ჩვენს თხოვნაზე მოსულიყვნენ და გაგვსაუბრებოდნენ ასეთი იყო. აბა არა მოდის, აი ხო. აგე მოედა, გაი. აბა. აი, აიღეშენი. ტერიტორია, რომლის გასხვისებაც აზერბაიჯანელი ფერმერების ხელისუფლებას განაწყენების მიზეზი გახდა, სოფელ უდაბნოს საძოვრებს ესაზღვრება. ეს პარტობი კი თავის მხრივ დავით გარეჯის მონასტრიდან 2-3 კილომეტრში მდებარეობს.